ღვთის კამარას მიწიერთაგან ალიეკი და მზის ხელსხივებში საცხსასდიოდა კვამლი ქათქათა და იხჩობოდა მაღალ მოევში ყინის ღუბლებად ამოჭედილი ცხრა საფეხური ამაღლებულა მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქლილი დროში ქცეული უკუდა უსხეულად იქ ღმერთი იჯდა ამაყი ღმერთი და მკაცი მზერი დაჩენდა რისხვას გოლიათებმა ზურგს მტაცეს ხელი და მიმიყვანეს დარბაზის მიჯნას მუხჩა მოყრილი ფიცარე ნაგებზე შიში მახჩობთა ჩემთავთა ზედა მე და დამიწის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან და თითქოს ლოდი გულკერძე მეცა ღვთის ხმამაღალი ამაყი სიტყვა ირგვლივ დაიძრა შავფერი ზეცა ირგვლივ დაბუნდა სამ ზედა მიწა ადამიანო სასუფეველში ადრე მომხთახა რომ დარჩე მარად მე შენი სულის ვხედავ მორებში ბოროტებას რომელსაც მალავ მოგიახლოვდა ღვთის სამართალი დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა თქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა თავი ავწიე და ღმერთი ვნახე ისევ ადუღდა ძაღვებში სისხლი ოფლი დასვლდა ცოდვილი სახე ჩემში გაწოწყდა მომკვდავის ზიზღი უფალო ხალხმა დაგარქვა ღმერთი მე ჯოჯოხეთით მაშინებ განა დედამიწაზე რა ვნახე მეტი სხვა ჯოჯოხეთი არ არის არა მეცრემს და დაღლას უძლევდი დიდხანს მე ვგრძნობდი ტკილს მზდიოდა ოფლი ხელის დაქნევა და შენი რისხვა არ მინდა ღმერთი ისედაც ყოფნის სიმართლე გინდა აგერვა შენ წინ მუხჩა მოყილი ლაპარაკს ბედავ გული ჯერ კიდე სიცოცხლით მეწვის ნახე თვალებზე წემლივა ხედავ იცი უფალ რა არის წემლი ვერ მიამსგავსებ შენ შეკულ წვიმა წემლისა როდესაც ებძვი წემლისა როდესაც ქტკივა მაგრამ არ იცი უფალ რადგან შენც მკაც თვალებს და შენ სამახსახეს არ მოუხდება ეხა წემლი და დაღლა რომარ გაფანტოსეს სიემაყე მე გეტყვი მართალს დამსაჯე მერე ადამიანი ამდენს რომ ბედავ მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ მე დამნაშავე რაში ვარ ნეტავ თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან მანდ კი ცოდვები თითო და თითოდ ჟერ ღმერთო პასუხს მოითხოვ ვისგან თუ ყველაფერი შექმენი თვითონ ცოდვებით არის სამყარო სავსე რადგან შევცოდავთ და ვმალავთ ვითომ შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავეც შენ ახარ თვითონ ადგა უფალი ატოვა ტახტი და ისევ შიშმა უეცრა დამჭრა შემხედა ზედა ყველაფრით დაღლილს და თითქოს მონას პასუხი გამცა ქტკივა და ასე იქნება მაგად რადგან ეს არის სამყოფი ხალხის რადგან ცოცხალი აქციეთ მკვდარად რადგან ბრალს მადებთ სანაცვლოდ მარჯვის ნახეთ სამყარო მშვიდი და სუფთა მერე დაგლიჯეთ დაკოტეთ ეცით პერია აქვს სიმართლის შუბთან ახლა იმ პერში სამართალს ეძებთ არ იყო ცუდი არ იყო კარგი არც განსხვავება არ იყო დროში მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრა მიციერ ომში შენ მართალი ხარ უკუდავი სული აღარ გონდება ცოცხალი სევდით მაგრამ ოდეს რაც მეც ქონდა გული ახლა რომელიც ხალხს დააქვს კერდით ოდეს რაც ასე უცემლო შვიდი დითხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს ერთადერთი გამცირე შვილი ამდენი შვილის გადასარჩენად გოლიათებზე ზედიწვაზეცა ცეცხლი ეკავა თუ ფლის გვერდ ბერებს მე ცხოვრებაში პირველად შემცხვარა ეს იყო ცხოვრების მერე თავი დავხარე დავმალე სახე ასე უეცრად ჩემს სასჯელს ვიხდი ასე უფლის წინ სიმართლე ვნახე ჭეშმარიტებას გვიან რომ ვიხდი თუ მეზობელი სახს აგიშენებს შენ კი იმ სახლის დაიწყებ ლეწვას არ დააბრალო მერე შენებელს სახურავიდან წყალი თუ წვეთავს უფალ შემთხვევე დრო აზრებს არ წვეთს ჩემი სასჯელი მითხარი ღმერთო თვითონ გავაღებ მაგ რკინის სკარებშავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერფლო ძნელ ტკივილისგან არ მქონდა ფიქრი და გვიან გიხსნი ჩემს ცოდვებს მალულს მე დამნაშავეთ იმიტომ ფლიდი რომ კუდავებში ვეძებდი ბრალს დედამიწაზე ვეძებდი მართლებს და მოსამართლე არ მყავდა არსად შენ ახარ ჩემთვის დღეს მოსამართლე და შვილი შენი მოველი დასჯას.